ეს კანონი არც ევროპულია, არც ამერიკული. ევროკავშირის ელჩმა პროპაგანდისტვის სივრცე აღარ დატოვა. 27 წევრის სახელით პაველ ჰერჩინსკი ამბობს, რომ ოცნების ინიციატივა ევროკავშირთან შეუთავსებელია. რუსულ კანონზე მუშაობის პარალელურად ოლიგარქის გუნდი ფაქტობრივად არაფერს აკეთებს ცხრა დათქმის შესასრულებლად. დრო იწურება, ისმის ბრიუსელის გაფრთხილება. თვეები გადის და მხოლოდ ორი ნაბიჯია გადადგმული, ისიც ნაწილობრივ. ამ ფონზე ირაკლი კობახიძე ბერლინშია, მასთან გერმანიის კანცლერი სწორედ რუსულ კანონზე საუბარს გეგმავს. Დეტალებით გიორგი კიკაბიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. Საინტერესო დეტალი არის ის, რომ დღის წესრიგი და მხარებს შორის საუბრის მთავარი თემები ბოლო საათებში შეიცვალა. აქამდე არ იყო გათვალისწინებული რუსულ კანონპროექტზე საუბარი, თუმცა ოფიციალური ინფორმაციის თანახმად ოლაფ შოლცი განმარტებებს სწორედ ირაკლი კობახიძისგან მოითხოვს, რომელმაც რამდენიმე დღის წინ მთავრობის სხდომა სწორედ რუსული კანონის მხარდამჭერი განცხადებებით გახსნა და თქვა, რომ წინა წელს კონკრეტულმა პირებმა თავდაყირა დააყენეს ღირებულებები, მეორედ კი ამას ვეღარ შეძლებენ. თუმცა ხელისუფლებას სწორედ ევროკავშირის ღირებულებების გათელვასა და უგულებელყოფაში ადანაშაულებენ. ცხრა ნაბიჯის შესრულების პერსპექტივა რუსული კანონის ინიცირების კვალდაკვალ და ხვალინდელი დღის მოლოდინი. დეტალებს სიუჟეტში გიყვებით. Olaf Scholz-ისა და ირაკლი კობახიძის შეხვედრამდე საათები რჩება. ეს საქართველოს პრემიერის პირველი ოფიციალური ვიზიტია რუსული კანონის ხელმეორედ დარეგისტრირების შემდეგ. ცხრა ნაბიჯის შესრულების გეგმის წარდგენის ნაცვლად პრემიერი გერმანიაში რუსული კანონით ჩადის. კობახიძეს, რომელიც 9 წლის განმავლობაში მუშაობდა ამერიკისა და გაეროს ორგანიზაციებში, ახლა კი რუსულ კანონს გამალებით იცავს და პარტნიორებს აგენტებად შერაცხვას უპირებს. გერმანულ ენაზეც აუხსნიან, რომ რუსული კანონებით საქართველო ვერასოდეს გახდება ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Germania გამოხატავს სერიოზულ შეშფოთებას ამ კანონ პროექტის შესახებ. ეს არ არის შესაბამისობაში იმ პრაქტიკასთან, რაც გვაქვს ევროკავშირში. ჩვენ გსურს საქართველოს შეუერთდეს ევროკავშირს, მაგრამ ამისთვის უნდა დაიცვას ჩვენი სტანდარტები. ეს იქნება განხილვის თემა პრემიერ-მინისტრ კობახიძესა და გერმანიის კანცლერ ოლაფ შოლც შორის. ორიგი გაფრთხილება დღეს პაველ ჰერშინსკის გარაც მოვისმინეთ. ევროკავშირის ელჩმა ხელისუფლებას პირდაპირ უთხრა, რომ რუსული კანონი შეუთავსებელია ევროპულ ღირებულებებთან და ევროკომისიისთვის რთული იქნება გააკეთოს პოზიტიური შეფასება მისი მიღების შემთხვევაში. მარტივად, ეს კანონი არ არის კარგი. ეს არ არის ევროპული კანონი. ეს არ არის ამერიკული კანონი. როგორც მოვისმინეთ მკაფიოდ და ხმამაღლა ამერიკის ელჩისგან გუში. ჩვენ ყველა მხარეს ვეძებთ გამჭვირვალობას, მაგრამ ეს არ უნდა გაკეთდეს სამოქალაქო საზოგადოების შესაძლებლობების შეზღუდვის ხარჯზე. ისინი ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ საქართველოს მოსახლეობის სასარგებლოდ. ეს განცხადება დიპლომატმა 12 არასამთავრობო ორგანიზაციის პრეზენტაციის დაწყებამდე გააკეთა, სადაც ხელისუფლების ქმედებებზე მსჯელობდნენ 9 პუნქტის შესრულებასთან დაკავშირებით. რუსული კანონის ინიცირების შემდეგ პაველ ჰერშინსკი არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად პირველად გამოჩნდა და ეს სასახად იყო მისი მხრიდან მხარდაჭერისა და პატივისცემის დადასტურება. პრეზენტაციაზე მიწვეული იყო ქართული ოცნებაც, თუმცა იქ ივანიშვილის პარტიიდან არავინ გამოჩენილა, სწორედ იმიტომ, რომ ეს მკაფიო შეფასება და სიმართლე არ მოესმინა. And there is a huge paradox. ეს არის დიდი პარადოქსი. დიდი პარადოქსია, როდესაც კარი ფართოდაა გაღებული და თბილისიდან არეული სიგნალები მოდის. თქვენ იცით, რომ წარსულში კარი დაკეტილი იყო და ქართველები პირველები აკაკუნებდნენ ამ კარზე მისი გაღების მოთხოვნით. ზოგჯერ, როგორც ჩემი ქვეყნის დიპლომატს და შემდეგ ევროკავშირის წარმომადგენელს მრცხვენოდა, რომ კარი დახურული იყო, რომ შიგნით ვერ ვთანხმდებოდით კარის გახსნაზე. ახლა კარი ფართოდაა აღია და რა გვაქვს ჩვენ? ყოყმანი, მეორეხარისხოვანი აზრები და განსხვავებული იდეები. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, მაგრამ ამის დრო ახლაა. დრო იწურება, რადგან სხვები წინ მიიწევენ და მე გულწრფელად მინდა გირჩიოთ, არ გაფლანგოთ დრო. ეს არის ჩემი გზავნილი, არ დაკარგოთ დრო. მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენი მხრიდან კარი ღია და ღია დარჩება. ჩვენ მომთმენები ვართ, ჩვენ გვესმის, რომ ზოგჯერ ეს რთულია, ზოგჯერ დამაბნეველია, ზოგჯერ დაფიქრება და დისკუსიაა საჭირო. გთხოვთ, გააკეთეთ ეს, გადაწყვიტეთ თავად. საქართველოს საერთაშორისო იზოლაციისა და კანდიდატის სტატუსის დაკარგვის საფრთხის წინაშე 12 არასამთავრობო ორგანიზაციის შეფასებით 9 ნაბიჯიდან 7 ისევ შესასრულებელია. 2-ზე კი უმნიშვნელო პროგრესია. ფორმულას რესპონდენტები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ხელისუფლების რუსული თამაში ქვეყანას კანდიდატის სტატუსის დაკარგვის ფასად დაუჯდეს. არ გამოვრიცხავთ, რომ ეს სწორედ მისი ინიცირება რუსეთთან მოლაპარაკებით ან სულაც რუსეთის დავალებით მოხდა. ეს კანონი თუ კი მიღებული იქნება, იგი კითხვის ქვეშ დააყენებს არა მხოლოდ ცხრა ნაბიჯის შესრულებას,
aramet ჩვენს კანდიდატის სტატუსსაც კი ძალიან კონკრეტული გზავნილები გააშკარა ბატონმა ჰერჩესკი მათ თქვა რომ ეხლა ის მის საქართველოსთან ძალიან შერეული გზავნილები დიპლომატიურად აღნიშნა რომ ფაქტობრივად ხდება იმ კურსისთან გადახვევა რომელზე საქართველოს დადგა გასული წლის ბოლოს და ერთ-ერთ ხელფიქრობ ძალიან კონკრეტულად გააფრთხილას უყოლა რომ ის შეთხოვს ჩვენ არ გადავდგოთ კონკრეტულ ნაბიჯებს ეს პროცესი შეიძლება ძალიან დიდი ხნით გაჩერდეს ნაცვლად იმისა რომ ხელისუფლებას კმეთი ნაბიჯები გადაედგა სასამართლოს კორუფციის აღმოსაფხვრელად მდიდარი მოსამართლეების ქონებები დაინტერესებული იყო ჩვენ პირიქით ხედავთ კიდევ უფრო მეტად მყარდება არაფორმალური გავლენები მართლმსაჯულების სისტემაში პრაქტიკულად ხას უსვამს საქართველოს ცნება ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის პერსპექტივა უბრალოდ ეტავს ამკარს ახშობს ამკარს ოპოზიცია კი დარწმუნებულია რომ ხელისუფლების ცვლილების გარეშე ჩვენი ქვეყანა ევროკავშირს ვერ დაუახლოვდება რადგან საქართველოსთვის სწორედ ოლიგარქის რეჟიმია მთავარი წინაღობა ეხლა არის საგასაყარი მე დარწმუნებული ვარ რომ ბიძინა ივანიშვილს ჭირდება დაქუცმაცება ზიზღის მორევში ჩატრევა ამ ქვეყნის იარლიყების მიწებება ფეგბურთელებზე სპორტსმენებზე ხელოვანებზე ყველა ადამიანზე ფრაგმენტიზაცია საზოგადოების მას არ ჭირდება ერთიანი საქართველო და სწორედ ამიტომ საკუთარი ძალაუფლების მონოპოლიზაციისთვის იგი აკეთებს აი ამ გადადგა მან ის ნაბიჯი რომელიც არის რუსული კანონმდებლობის მიღება ისის გულდა საწყვეტია რომ ბოსნია ჰერცეგოვინამ რომელმაც კანდიდატ სტატუსი მიიღო საქართველოსთან ერთად უკვე გახსნა მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე ეს თავშავად ვერ ამაზე მეტყველებს ეხლა რასაც ქართულის ნება აკეთებს რუსული კანონის მეშვეობით ეს არის საიმედოდ ჩახერგოს საქართველოსთვის კარი, რომელსაც მიყვართ ევროკავშირისკენ. რუსული კანონის ინიციირების შემდეგ პოლიტიკურ და ექსპერტულ წრეებში ღია დამბობენ, რომ საერთაშორისო პარტნიორებისთვის ბიძინა ივანიშვილის პარტიის სიტყვას ჩალისფასი აქვს და ყველამ გარგა დაინახა, როგორი გადამგდებია ხელისუფლება. მართველი პარტია კრიტიკას შეურაცხყოფად იღებს და პარტნიორებს ისევ ულტიმატუმის ენით ელაპარაკება. თვითონ რომ აქვს თავისთან ქვეყანაში და იმ ქვეყნიდან შენ გეუბნებიან რომ მე კი მაქვს მაგრამ შენ არ უნდა მეიღო იმიტომ რომ დააშორებს ეს ევროპას და რატომ ამაზე პასუხი არ არის ეს არის შეურაცხყოფელი და ამიტომ ჩვენ უნდა შევძლოთ რომ ქვეშევრდომები ვით კი არ ვილაპარაკოთ როგორც უნდა გაბედა ამ ქვეყანანო ქვეშევრდომებით არ ლაპარაკობს არა ევროპული და არა ამერიკული კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში საქართველო საბოლოოდ დაემშვიდობება ისტორიულ არჩევანს და შესაძლებლობას, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის გაიხსნა. ამ პოზიციას პრეზიდენტიც იზიარებს. სალომე ზურაბიშვილმა დღეს თბილისის თანამედროვე ხელოვნების ბაზრობა ამ სიტყვებით გახსნა. თბილისი ყოველთვის იქნება თავისუფალი, ხელოვნება ყოველთვის იქნება თავისუფალი და საქართველო ყოველთვის იქნება ევროპული.